Zastupnik Kortiard Mario Chisadogarets Sakartvelos diplomatiuri zarmadginobebis khemzvanelta qovetsliuri shekreba ambasadorioli 2014 mimdinareobs ghonizeba 4 avgustos gaixnoda 7 avgustomde gastans. Ambasadorial sazogarets Sakartvelos misiebis khemzvanalebi estrebian da momovale tslis samushao gegmebs axaven Mirian Gorgodze mogatsvlis bolo informatsias mimdinare ghonizebidan Mirian gismet. საქართველოს ეკონომიკური განვითარების პრიორიტეტები და ამ საკითხებში საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს როლი ეს არის ის საკითხი რომელსაც სწორედ ამ წუთებში განიხილავენ ამბასადორიალის მიმდინარეობისას ბუნებრივი ამ თემატური ნაწილის განხილვაში მონაწილეობენ მთავრობის ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლები ფორუმის დასაწყისისას ფინანსთა მინისტრმა ნოდარ ხადურმა გააკეთა განცხადება იმის შესახებ რომ ის თავის კოლეგებთან ერთად დიპლომატებს ესაუბრება და მიაწოდეს ინფორმაციას ჩვენს ქვეყანაში განვითარებული ეკონომიკური პროცესების ირგვლივ კონკრეტულად ყურადღება გამახვილდება იმ შესახებ რომ ეკონომიკურმა მაჩვენებელმა მიაღწია 6% ასევე ამ მიმართულებით განვითარებულ რეფორმებზე და განხორციელებულ რეფორმებზე ფინანსთა მინისტრმა ასევე ყურადღება გაამახვილა უცხოელ დონორებთან და ინვესტორებთან ურთიერთობის აუცილებლობაზე ჩვენ ელჩებს მივაწვით ინფორმაცია საქართველოში მიმდინარე ეკონომიკური პროცესების შესახებ იმ მაჩვენებლებს რომელზეც ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ეს არის ეკონომიკური ზრდის დაგეგმილთან შედარებით მაღალი 6%-იანი ზრდა ეს არის ბიუჯეტში საგადასახადო შემოსავლების მობილიზაციის თვალსაზრისით არსებული პროგრესი გარდა ამისა მნიშვნელოვანია საერთაშორისო და დონორ ორგანიზაციებთან ურთიერთობა რაშიც აშკარად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის წარმომადგენლების ელჩების მონაწილეობა ფრის პირველ ნაწილში ამბასადორში ამბასადორზე მინისტერიალზე ასევე დასრულდა გახილვა საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის საკითხებისა და ამ ფორმატში თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებზე ინფორმაცია დიპლომატებს მიაწოდა საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ალასანიამ რომელმაც განაცხადა რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება და მნიშვნელოვანია ის რომ აქვთ სხვადასხვა უცხების ლიდერებს და ხელმძღვანელებს საშუალება რომ კონკრეტულ უცხებებში განხორციელებული რეფორმის შესახებ ჩააყენონ საქმის კურსში აკრედიტირებული წარმომადგენლები საქართველოსი და რაც შეეხება ევროატლანტიკური ინტეგრაციის საკითხებს მინისტრმა ალექსი პეტრიაშვილმა ყურადღება გაამახვილა ევროპასთან უვიზო მიმოსვლაზე მისი თქმით ყველაზე ოპტიმისტური განწყობით მომდენო წელს ჩასატარებელ აღმოსავლეთ პარტნიორობის ფორუმზე სავარაუდოდ მიღებული იქნება გადაწყვეტილება ევროპასთან უვიზო მიმოსვლის შესახებ. შეთავაზებების წინადადებების ელჩებსა და ჩვენ შორის იყო უაღრესად მნიშვნელოვანი, ძალიან ნაყოფიერი. ჩვენ ახალი ინიციატივების დაგეგმეთ, კონკრეტულად ვიზიტები და უფრო მეტი ყურადღება ცენტრალური აზიის ქვეყნებში, მათ შორის თავდაცვითი ურთიერთობების გაღრმავებაზე ვისაუბრეთ, ვისაუბრეთ ტერორიზმის საფრთხეზე და როგორ უნდა დაუპირისპირდეს ამას საქართველოს და მათ შორის სამხედრო დაზვერვის კი ჩვენი მონაწილეობა სამსებით რეალისტურია, ფრთხილი ოპტიმიზმითაც კი შეიძლება განვაცხადოთ, რომ მომავალი წლის რიგის აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიზე მიღებული იქნას გადაწყვეტილება. ეს არ ნიშნავს დაუყოვნებლივ უვიზო მიმოსვლას და დღეიდან 2016 წელში რეალურად შესაძლებელი გახდეს უვიზო მიმოსვლა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც გამახვილდა ყურადღება ამბასადორიალის მიმდინარეობისას, ეს არის ნატოს გენერალური მდივნის ანდრეს ფონ რასმუსენის განცხადება იმის შესახებ, რომ შესაძლოა რასმუსენმა ისაუბრა იმის შესახებ, რომ რუსეთი თამაშობს ძალიან დიდ როლს საქართველოს უკრაინასა და მოლდოვაში სიტუაციის დაძაბვის კუთხით, როგორც ამბასადორიალში მონაწილე აღმასრულებელი და საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები აცხადებენ, მნიშვნელოვანი ნია რომ რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში საქართველოს გვერდით იდგეს ისეთი მნიშვნელოვანი ორგანიზაციები როგორიც ამ შემთხვევაში ჩრდილოატლანტიკური ალიანსია. ეს ნიშნავს იმას, რომ შემდეგი სამიტის ძირითადი ნაწილი მიეძღვნება სწორედ სწრაფი რეაგირების შესაძლებლობების გაზრდას და რუსეთიდან აგრესიის შემთხვევაში, ასე ვთქვათ, რეაქციის ორგანიზებას. სამხედრო კუთხით არის აქ საუბარი და ჩვენ როგორც ისეთ 2015, 16, 17 წლებში
ჩვენში სწორედ ვართ ნატო სწრაფი რეაგირების შენაერთების ნაწილი უკვე სერტიფიცირება გაიარა ჩვენმა შეიარაღებულ ძალებმა სწორედ ასე შევიტანთ ჩვენ შეიარაღებული ძალები წვლილს არამხოლოდ საქართველოს მთლიანად ევროატლანტიკური სივრცის დაცვის საქმეში ძალიან კარგია რომ ასეთი ტიპის წვავე განცხადებები და პირდაპირ განცხადებები კეთდება ასევე მნიშვნელოვანია რომ მოახლოებულ ნატოს უელსის სამიძე შესაბამისი გადაწყვეტილებაც იქნა მიღებული რათა საქართველოს ამ შემთხვევაში ჩვენს ინტერესებზე ვსაუბრობთ ინტერესები იყოს მაქსიმალურად გათვალისწინებული და თავდაცვის უნარიანობა დამტკიცებული რეაქცია არ უნდა შემოიფარგლებოდეს ხოლმე მხოლოდ რაღაცა სანქციები და ეტაპობრივი ნაბიჯებით რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ბუნებრივია მაგრამ სიმართლე ბოლო-ბოლო უნდა ითქვას და ჩავხედოთ თვალებში ამიტომ მე იმედი მაქვს რომ უფრო მეტი უფრო კმედითი ნაბიჯები გადაიდგება მოკავშირეების მხრიდან მათ შორის თავდაცვის უნარიანობის ამაღლებასთან დაკავშირებით იგივე პარტნიორ ქვეყნებთან მათ შორის რა თქმა უნდა პრიორიტეტში საქართველოს რაც უფრო მეტ აგრესიას გამოარჩევს რუსეთი და რაც უფრო მეტად მოიქცევა არავად ცივილიზებულად მე დარწმუნებული ვარ რომ ნატო უფრო კაფეო ჩამოაყალიბებს თავის პოზიციას და რაც თავარდება მათი მოქმედება იქნება კონსოლიდირებული ამიტომ ამ შემთხვევაში ის რაც ნატოს გენერალური მდივნის მხრიდან გაჟღერდა მე უფრო კიდევ უფრო გამტკიცდება შესაბამისი პოზიციები უელსის სამეზე დღევანდელ ფორუმზე მას შემდეგ რაც დღის წესრიგით გათვალისწინებული ეკონომიკური ნაწილის განხილვა დასრულდება მონაწილეები უკვე საქართველოს კულტურული და ჰუმანიტარული განვითარების პრიორიტეტებზე ისაუბრებენ მადლობა მირიან გორგოძე საუბრობდა